ოზურგეთში მდინარე ნატანებიდან ინერტული მასალების მოპოვებას ადგილობრივები აპროტესტებენ. სოფელ გურიანთის მკვიდრის თქმით, ქვიშა ხორღის ამოღება მდინარეს ნატანებს კალაპოტი შეუცვალა, რის გამოც წყლის დონე მაიწია და მოსახლეობა საყანე ფართობები წაართვა. მოსახლეობა ამბობს, რომ მათ არაერთხელ მიმართეს ადგილობრივ ხელისუფლებას და შესაბამის ორგანოებს, თუმცა სამშენებლო მასალების მოპოვება არ შეჩერებულა. აღნიშნულ საკითხზე ბუნებრივი რესურსების სააგენტოს გურის სამსახურში კომენტარს არ აკეთებენ. მოდიან დგებიან იქ მიართ ეს ვინერტული მასალა ვინა რა კაცი არა მაგის გამკეთხავ კერძო მიწების გვაქვს შულო ჩვენ მაგარი და იმ კერძო მიწებზეც მიდიან და იღებენ ხრეშ რა ვის ვინაძლევს მაგის უფლებას რომ კერძო მიწას შეეხოს და ხრეში წეიღოს ძალიან ცუდ ხეში ვარ ჩავარნი ჩვენი სოფელი აქ 21 ოჯახი ცხოვრობთ წყალი რამდენს ადიდება იმდენი მიაქვს ეს დინარეს მიაქვს წყლის ნაპირისო იქით ზევით დანგრეულია, ხიდის დანგრეულია, ჩვენ არ შემოსასვლელი გზა არ გვაქვს. ძალიან დაგავშერებთ კომენტარს, ახლა ვერ გავაკეთებ ამიტომ.